just praising your ambassador. I do mean himself as a driving force for interests and the NATO integration and the EU integration. An absolutely clearly defined way. But the integration to the free world society, you mention, and those. Well, we had a very fruitful meeting and it was quite... ძალიან ნაყოფიერი და ხანგრძლივი შეხვედრა ჰქონდა, მაგრამ ბევრ საკითხზე ვისაუბრეთ. საქართველოში თავდაცვისა და უსაფრთხოების სფეროში დღეს არსებული სიტუაცია მიმოვიხილეთ. შევეხეთ რეგიონსა და მსოფლიოში არსებულ გამოწვევებს. რა თქმა უნდა, შევეხეთ ჩვენი ქვეყნების ნატოსთან ურთიერთობის საკითხებს, საომავო პერსპექტივებსა და გეგმებს. აქ ვიზიტი თავდაცვის მინისტრთან და მინისტრის მოადგილესთან შეხვედრა ყოველთვის ძალიან სასიამოვნოა. დღეს საქართველოს თავდაცვის სამინისტროს ნიდერლანდების სამეფოდან სტუმრებიც ეწვივნენ, რომლებიც საქართველოში არსებულ სიტუაციას თავდაცვის უწყებაში განხორციელებულ რეფორმებსა და მიმდინარე პროცესებს გაეცნენ. მათ სხვა უწყებებშიც ექნებათ შეხვედრები და ადმინისტრაციულ საზღვარსაც მოინახულებენ.